ფირის ფოტოგრაფია გაცილებით მეტია, ვიდრე გამოსახულების შექმნა. ეს არის პროცესით ტკბობა, პროცესით სიამოვნების მიღება, პროცესით კაიფი. სწორედ ამიტომ ციფრულმა კამერამ ვერ შეძლო მისი ჩანაცვლება და გაქრობა და შტანტკა. ფირის ფოტოგრაფიის კურსი კამო სტუდიაში აერთიანებს თეორიას და პრაქტიკულ გამოცდილებას. რას ისწავლეთ? კამერის და ფირის მახასიათებლებს. როგორ შევარჩიოთ კამერა, ოპტიკა, ფირი სხვადასხვა სიტუაციისთვის, ვმართოთ სწორად ექსპოზიცია. ვისწავლით კომპოზიციას. ეს არის გამოსახულების შექმნის ხელოვნება, სადაც მთავარი და დამხმარე ელემენტების სივრცეში სწორად განაწილებით ვმოქმედებთ შინაარსზე. პრაქტიკული ნაწილი. გადაღება ბუნებრივ შუქზე, როგორ გამოვიყენოთ ყოველდღიური განათება. სტუდიური განათებით მუშაობა. გავიცნობ ძირითად სქემებს. და ბოლოს, ყველაზე გემრიელი ლაბორატორიის ნაწილი. ფირის გამჟღავნების სრული პროცესი. ქიმიური რეაქტივების მომზადებიდან იმ მომენტამდე, როცა აუზიდან ამოვიღებთ ფირს და დავრწმუნდებით, რომ კი ყველაფერი გამოვიდა, იმიტომ რომ მანამდე არსებობს უამრავი ეჭვი, შიში, იქნებ ფირი გადანაცდა, იქნებ კამერას რამე დაემართა, იქნებ მე რამე დამემართა და არც არაფერი გამოვიდა, მაგრამ როგორც კი დავინახოთ გამოსახულებას, აი ამ სიამოვნებას არაფერი შეედრება. და ბოლოს გვირგვინი ყველაფრის გამოსახულების ბეჭდვა ბნელ ოთახში. ეს არის ის პროცესი, რომელთანაც ვერასდროს ვერ მოვა ციფრული ტექნოლოგია და ციფრული კამერა. იქ არ არსებობს ეს პროცესი. იქ ამოვარდა, გაქრა და ამიტომაც ძალიან ბევრი რაღაცა დაკარგა. დეტალებისთვის მოგწერეთ ან დარეკეთ 577 17 17 32.